რეალურად ვდგევართ ამ საფრთხის წინაშე, რომ 2050 წლისთვის არც ერთი ჯანმრთელი ადამიანი არ იქნება დედამიწაზე. შეიძლება მეცდილობ, რომ ნაკლებად საზიანო პროდუქტი მივირთვა, ან რაღაც ესეთი, არ უზრუნველყოფს იმას, რომ მე გამომძვრალიყავი და არ მქონოდა ესეთი დიაგნოზი, რაც მაქვს. არ ვინტერესდები, გონია, რომ ეს ჩვენ არ შეგვეხება. მეც ისე მეგონა, რომ მე არ შემეხებოდა, იმიტომ რომ რაღაცებს ხონერთ ვაკეთებ. მაგრამ ახლა მაქვს სიმსივნის დიაგნოზი. და კი, სიმსივნე არ არის განაჩენი, მაგრამ ძალიან, ძალიან დიდ პრობლემებთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული. მაშინ როცა შეიძლება, რომ რაღაცები ხონერთ მოხდეს. გამარჯობათ. ორი ცალი ლიმონი მინდა. მადლობა. სხვადასხვა პროდუქტი სულ სხვადასხვა პოლიეთილენის პარკში დევს, რაც ძალიან ზედმეტია რამდენი პოლიეთილენის პარკის გამოყენება არ გჭირდება ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეხლა მაგალითად მე წავალ სახლში და შევჭამ მამუაშს და პარკიც დავაშლი, თავის მისიას შეასრულებს. უბრალოდ განსხვავება ის იქნება, რომ ვაშლი აღარ იარსებებს, თუმცა პოლიეთილენის პარკი დარჩება კიდევ რამდენიმე საუკუნე. როდესაც ეს პლასტიკი მოხდება ნიადაგში და გაიხრწნება, ან მოხდება წყალში, ის საბოლოოდ მაინც არ გაუჩინარდება, იქცევა პატარა მიკროპლასტიკად. და შემდეგ აღმოჩნდება ისევ ჩვენს ორგანიზმში და ძალიან დიდ ზიანს აყენებს ჩვენს ჯანმრთელობას, ისევე როგორც ზოგადად გარემოს. სიტუაცია არის ისეთი: ფარულა მიიღო დადგენილება და აღსრულების ნაწილში ეს დადგენილება სრულის მიმართულებით არ მიმდინარეობს. როგორც გასული წლიდან, ისევე მიმდინარე წლესაც თავის ხვთად შევხვდებით ნებისმიერ ფონის და სისხლის პოლიეთილენის პარკების გამოყენების შემთხვევაში. ამას უნდა სპეციალისტი, ამას უნდა ლაბორატორია. აი რო შემოვიდეს მერია, თუნდაც თქვენ ბრძანდებოდეთ. აი რითი დამიმტკიცე, მე რო გითხრათ, ესა რითი დამიმტკიცე, ხო? რითი დამიმტკიცე? არაფრო. აი მაღაზიებმა წაიღეს, მე მგონი საჩვენებლად, რომ იდო, ედო, ვიღაცამ რო შეამოწმოს, დევს მაგედაც. იმ ეკოლოგიურ კატასტროფამდე და იმ წერტილამდე, აი რასაც ქვია წერტილი უკან მობრუნების გარეშე, ჩვენ კიდე გვაქვს დრო და სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში მოგზაურობისას ნახე ქვეყნები, სადაც ეს წერტილი გადალახული აქვს და ნამდვილად არ მინდა ვიცხოვრო იქ, სადაც ფოთლებზე მეტი პარკები კიდია ხეზე მაგალითად.